ჩამო ფრინდა რეისი ლონდონი პარიზი თბილისი. ამიტომაც დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია ირაკლი ფირცხალავა, მეგობრებო. როდესაც ეს ადამიანი საქართველოში ჩამოდის, პირველი მომდის ხოლმე ჩემთან და ძალიან მიხარია, რომ არასდროს არ ვავიწყდები და რა თქმა უნდა, არც მე არ მავიწყდება ირაკლი და არც არავის. როგორ ახარ, ჩემო მეგობარო? დიდება უფალს. კარგად. კი. ძალიან კარგი. იგა, ეხა მომიყევი, ხო, აღნიშნეთ ახლა, რომ ეხა დაბრუნდი საქართველოში. ძალიან მაგარი ამბავია, სხვათაშორის მინდა აღნიშნო და ყველას მიმართავ, რომ მიბაძონ ირაკლს და დაბრუნდნენ ჩვენ ქვეყანაში და აქ ერთად ვაკეთოთ კარგი საქმეები. როგორია შენთვის ახლა დაბრუნება? პანდემიამ ხელი შეგიშალა ალბათ რაღაცეებში, ხო? როგორც ყველა. აა, პანდემია მეგრული გვარია და იმ დრომ არ შევსული. აა, მეგრელები, ხო? პანდემია ფირცხალავა რაღაცა. რასაპირებ ახლა ჩვენთან, რო გითხრათ? ვილაპარაკეთ. რა გეგმები გაქვს? როგორ, რანაირად? გადმოვედი ბათუმში საცხოვრებლად. აი, ბათუმზეც სიმღერა დავწერე, დღეს იქნება პრემიერა თქვენთან. ვახ, ძალიან კარგი, მადლობა. აა, ვიდეო პროდაქშენი გავხსენი, საქველმოქმედო აქციებს ვატარებ ბათუმში, ჯერჯერობით თიმედია მთელ საქართველოს გადავა. Ну, მოკლედ გეგმები დიდი გაქვს. ბევრი, კი. კი ბატონო, ესე იგი, გავარკვიეთ ამ ხელა ლონდონ პარიზი კაცი რასაკეთებ და ბათუმში თურმე ფიონიერი, გასაგებია. რუსეთში თუ მოღვაწეობ ისევ? კი, რა თქმა უნდა, სიმღერები გამოდის აი 2019 წლის ბოლოს. ვიღავ წასულით საქართველოდან ოქროს გრამაფონი ავიღე. მაგრამ იქ კორონაც ავიკიდე და შედაფანი ალბათ. ანუ კორონაც იქ დაგემართა, ხო? კი ბა, ესე იგი ერთ სიხარულს ყოველთვის ორი პრიზი ავიღე, ოქროს გრამაფონი და კორონა. ოქროს გრამაფონი და კორონა, კი ბატონო. მაგრამ დღეს სხვათაშორის ესეთი პერიოდია, კორონას გადატანა უფრო კარგი პრიზია, იმიტომ რომ მე არ შეხვდება კიდევ რამოდენიმე ხანი. ვაქცინის გამოჩენია, მაგრამ მეც გადატანილი მაქვს კორონა და შესაბამისად უფრო დაცულები ვართ. სხვათაშორის რუსებმაც იმოღვაწევეს ჩვენთან 5 დღის უკან რაგბში. ისევ წააგეს. რა თქმა უნდა, ხო, ტრადიციას არ არღვევენ და ისევ მოუგეთ, კი ბატონო. სტაბილობა კლასის ნიშანია. ნიშ, კი ბატონო, კი, სტაბილობა კლასის ნიშანია. წაგება რის ნიშანია, არ ვიცი, მაგრამ კი ბატონო, ნუ რაღაცა ეგეთია. სხვათაშორის ახლა რო უყურებ, ძალიან მაგარი შოუ ბიზნესი აქვს რუსეს. მომღერლების თვალსაზრისით გულისხმობ. ნახე, ახლა შენ პავლიაშვილი, ხურცკაია, ლეფსი, გვერდწითელი ძმები მელაძეები და ისა ვალერი ლეონტიევი, ფაგას ბები აყავს კასპელი. არა თქვა. კი. კასპში მთელი ბავშვობა გავატარე, თვალაჩი ბებიას და იქ ცხოვრობდა კასპელი. ბებიას კასპელი იყო. მეზობლად ხო? მეზობლები იყავით, კი, სხვათაშორის. ხო, აი მაგიტო მოხდა ეს კასპს მიდრეკილება აქ, რომ რუსეთის შოუ ბიზნესი იფხრობს, ხდები და შენ და ლეონტიევმა ერთად ეს შეძლეს. არა მარტო შოუ ბიზნესი, მე როგორც ხო, აი კიდე ცალკე ამბავია, ხო, ნუ მაგაზე ზუსტი ინფორმაცია არ გვაქვს და ამიტომ ვერ ვამბობ თამამად, ხდები. ლეონტიევზე გაქვს? ლეონტიევზე კი, კაცო, გელამ თქვა და ეხა გელა მოიტყუებოდა, ასე არა. მოდი ახლა მინდა ისევ შენ პირველ ხიძზე კითხო. ლონდონ პარიზზე გამოწყდებაც ეგეთი იყო. ამ პანდემიის გამო ხომ არ შეცვალე სიმღერის დასახელება და სამზარეულო საძინებელი ხომ არ გახდა? მაცივარი. მაცივარი? მაცივარი უფრო. მაცივარი და ლოგინი. ლოგინი, კი, ჰა. ყველასთვის ეგ გახდა სხვათაშორის. ლონდონ პარიზი სიმღერა ალბომი როცა გამოვიდა, სად უფრო მეტი დისკი გაიყიდა, ანუ ლონდონში თუ პარიზში? სტატისტიკურად უფრო ზუგდიდში. აა, ზუგდიდში მაინც, ხო? აა, ნახე, სულ არ ველოდი ახლა ეგეთ პასუხს, მაგრამ რა იყო ინსპირაცია ამ ალბომის, წაღვერი და თბილისი? არა, არა, წყალდუბოდან ქუთაისში. აა, წყალდუბოდან ქუთაისში მოალაპარაკე. მოკლედ ესე იგი ყველაფერი მაინც დასავლეთზე გავდივართ ისევ, რა წყალდუბოდან ქუთაისში გახდა. სხვათაშორის მე მინდა ახლა ერთი რაღაც გთხოვო შენ. მოდი ახლა დავეშვათ მიწაზე, შენ რადგან საქართველოსში დაბრუნდი. არ გვინდა ეს ლონდონი და პარიზი და ჩვენ ქალაქებზე ვიმღეროთ. კი ბატონო. თუ არ იქნები წინააღმდეგი, ზუგდიდი და ქუთაისი. ვა, ვა, ბატლია და ბატლი, კი რაღაცა ესე რა, ბატლი გავაკეთოთ. აი. ამ შავ მიკროფონს მე დავიტოვებ, მაინც ქუთაისელი ვარ, ეს ერთი შენ. ხო და გეგუთისასახლე და დიდი გელათი იმერულად ფილად გეძახი. Okay, shall we swiss na piri? Okay, palia sto mistva. Aba kide vraginda
სვათა შორის პრომეთეს ღვიმე. მარტვილის კანიონი. ბაგრატი. ნოქალაკები. ციცილა იმერულად. ელარჯი. უუ, ელარჯი როგორ უხდება ციცილას იმერულად? კარგია, კი. აქედა რესტორანში. აქედა რესტორანში. სვათა შორის ეხა მე შენ უფრო მარტივად რომ დაგამარცხ ხო ამ შეჯიბში, ერთ იმერელკაც დავიხმარ კიდე რა. აი ნახე მერე ორი ერთზე ნახე შენ მერე რა მოხდეს. შემოდი ერთი ზუდით შემოდი მოდი ბიჭო შემოდი. მოგზადი აი ამას აი ეხა ორი ერთზე ვარ. იაძინო კი ბრადი აგალუ ვიკაზანოვა. გოგონ ახალ ჩემო მეგობრო არა ვარ გეშაგე არა ვარ გოგონი და ლეონციევი არა ნიეთ ლეონციევი ნიეთ. ნიეთ არა თმით გავა გოგონ ახალ გიორგი შეგერაცალე. სვათაშორის ეს მიკროფონი გალუბოი აგანიოკი მევიგე და დაბადების გაგა შედა კონდეს. ირაკლი როგორ ახალ ჩემი გვაინადნოი ბრატია ირაკლი გვაინადნოი ბრატი ხო ესე გვიძახდე ჩვენ რუსულ შოუ ბიზნესში. ბავშვები არის რაშვებით რა ვახარ კარგად კარგად მოგესალმებათ. რუსეთში კომპოზიტორი, უკრაინაში მომღერალი და ბაღდადში ხადავჩიკი ჯიმიჯაბაშია მესაძე. ჩვენ შემეგონო ჩვენ ირაკლის ახა ის კლიპს ოფლიო გაიცნო ჩემი ირაკლი, ჩემი დაირადნოი ბრატი, ამ სიმღერით რო ისო ლონდონ ბარეშ. სხვათაშორის მაგ კლიპში მეც ვარ ირაკლი, მაგრამ შენ არ გემახსოვრები. რატო? მიტო რომ ჩემოდანში ვიყავი და საბარგულში ვეგდი, არ მაგა. საზღვარზე მიჭირდა, მიტო რომ აი, მომისმინე ხა. რატო მოხვედი ირაკლისთან რამ შეგაცო? რა, მაწყი რა მომისმინე. ჩივო! ნუ დი დაიოშ! ირაკლი ნაწყენი ვარ, მე ნაწყენი ვარ, ჩემო ძამიკო. წაგეყვანა ჩემი გელა. რუსულ შოუ ბიზნეს გელა არ დახატავდა? ბრიჯობი, ეი მას ფილიპ კირკარამ. ბრიჯობი, ერთი შეიძლება ამანაჯობოს სიმაღლით თუ არა. რა ასე? მერე მონტაჟი გაწელავდნენ იმასთან. ჩემი სვათაშორის გელა შეიძლება ვოკალური მონაცემები არა აქვს, მაგრამ ეის ხინკალს ახვევს ირაკლი. ეცა! იო. ოჟე მოი. მომისმინე, ოჟე მოი კი არა, ერთი წუთი. ნუ ამოწურა ყველა სიტყვას, რაც იცი რუსულად, შემოინახე. ჩდო? არა, მეთქი რაღაც მითხრა. პოპულარული თუ ხარ? პოპულარული, პოპულარული. პოპულარული, პოპულარო ერთ-ერთ რუსულ გადაცემაში სვათაშორის ერთ საათ ნახევრიანი რუ გადაცემა დამითვეს, რომ ჯაბოვიჩსო ეს გადაცემა ეკუთვნის და ტელეშოუ ალეგროვა კიდა ფაშა რას უყურებდეს რა? რა თქვის შენზე რაო? ბიჭო, რუსული ჩუტ-ჩუტ აი დამავიწყე, აი ტუპოი ასე ეძახდნენ მაგრამ ხა. ვერ იცინი და ირაკლი მომისმინე, ტუპოი გააჩნია რა ბრუნვით ახსენე, ტუპოი თუ სუდი არა რაღაცა. სუდი არ არის ასე. სხვათაშორის ის გამახსენდა წეხ თავში უნდა მეთქვა ის რო გავთქვენ იგი. ლონდონ პარიჟ. აი თქვენ გაითქვით მაგით სახელი და მე გავითქვი იმით სახელი. აბა ბაღდათი სამტრედია გევიდა. ამას უზა. იყო ეგეთი რაღაც, მე როდესაც რუსეთში ხა ეს ბოქსი იყო მაშინ გაცაღა. და რომ მე ქართველი ვიღაცა გამოჩნდა სცენაზე და მოვიყარეს მე ხა. ვოკალი თავიდან ინჯიერი ბოქსი იყო და ის კლიპი როა ბიანკასთან. ბიანკასთან რო კლიპი აქვს, მაგ კლიპში აი მე უნდა ყოფილიყავი ან ბიანკა. მაგრამ მე რეჟისორმა ეს კუპალნიკებიო ბიანკას უფრო მოუხდება ვიდრე ჯაბოვიჩსა და ხასეს ბიანკა. შენს მოისინჯე ისე მაგაზე. ნესტი კამიენსკი თუ რაღაცას მევაკეთებდი რაღაც. ისე YouTube-ზე უფრო მეტი მილიონი იქნებოდა ამ კლიპს თუ შენ კუპალნიკ შეეძლო. ირაკლი, იქ იყავი ამოგეყო, ხმა შეგაიგაცო. არწინა. ესა ბაბა, მე ყოფილიყავი ამ ფაცულ ფირცხალავა, ფაცურია ყოფილიყავი, ან ჭკადუა თუ არ გამიტანდა, მაგრამ იმერელი გესმის და არ გამიტანა, რაი. სიმღერის ტექსტებსაც შენ წერდი? სიმღერი ოდიდგანვე მე ბაბუაჩემა დაწერე ერთხელ სიმღერა სტალინმა სიმბირში გოუშვა სოლო კონცერტი. ტიროდა ბებიაჩემი, ტიროდა ეთქვა მონატრება თუ რატო ტიროდა არ ვიცი. სვათაშორის ბაბუაჩემი მოყვარულია რაც ამ შოუ ბიზნესს იყო ხა და ჩიბო? არაფერი, არა. ხორა მე არა, რუსულ და მაგებულობ. ვიაგრასთან თუ ხონია შეხება. ვიაგრა ბაბუაჩებს ის უყვარდა, რა ქვიო ზვერი ჯგუფი, მაგრამ მე ასაქსო შევიდა ვიაგრა შეუყვარდა. აი და ცნობილებიდან ვისი პროდიუსერი იყავი? შო? ცნობილებიდან მაგალითად ვალერი ლევონტიევი
მე დავაყენე ფეხზე იგორ კრტაი, მე დავაყენე ფეხზე ირაკლი, მე დავაყენე ფეხზე გაზმანოვი, მე დავაყენე ფეხზე და ალა პუგაჩოვა მე დავსვი, იმიტომ რომ ასახშია და ვერ დგება მაგდეხას ფეხზე ისგან. ესე იყო. ის კიდე, კაცო, ნიკალაი ბასკა. ხოესე ნიკალაი ბასკა. მაგი რო იმას დიდალეკო მეშდუ ნამი გარა და მგარა და ვინ ჩაურთო მაგ ტელეფონზე სალაპარაკო. მე ჩაურთე. იმაზე გრიგორი ლეპსი. გრიგორი ლეპსი ერთად დედა ბიჭო. თანამშრომლობ გრიგორისთან. ასველავა გრიგორი რო წარმატებულია, ჩემი დამსახურება არის ირაკლი. თანამშრომლობ კაცო თუ არა, უარ თანამშრომლობ მიდუა გიო წარმატებულია. სხვათა სხვათა შორის იგორ კრუტოი ასე როლინგსო შეიცავს ყველა იჭერგაცია. კე კრუტოი სუფრასთან არ დაშდება ჯაბოვიჩი თუ იმის გვერდით არა ხა მე არ ყოფილი 1 2 თუ ეთყობა მშიერია მაგაც რა ვიცი. მე რო მოერთა დავიწყე ჩვენ ამ როსურშო. აა, ბევრი ომი გადევიტანე, შენ რო ფაბრიკას მიოძიდან იმღერე. მე ბევრი ომი გადევიტანე. მე და იგორ კრუტოი ერთად ვიყავით რუსეთში, მაგი იყო იგორი და მე ვიყავი კრუტოი. ხო, მე როცა მე ვები ექსელდონიმი დაუტოვინა, მაგი უკრავს კიდე რაღაცებს, ხო? ხო, არა, ნიჭიერი გიიყო რაღაც აიბოში. იგორ კრუტოიზე გამახსენდა ამის გულისთვის გიყვი და ხალხაცის რუსული ხა მე გრამატიკულად აღარ ვიცი. ვიტყოდი მე უფრო ჰოლივუდი იქე. ხო და ირაკლი გეხვეწინე რაღაცა მინდა რომ ვიტყვა. გრამატიკა ხო იცი რუსული გარკად. ვერა ბრეჟნევა მწერს ბიჭო. გეხვეწები არ დამინგრიოს ოჯახი ამ ოჯახა შენებული და მიწერე გრამატიკულად თო ჩემი დასავით გიყურებ ჯაბოვიჩი. გეხვეწე გრამატიკულად მიწერე ნუ დიდაიო. რა იყო ბიჭო და მომე მერე მიწერე მერე ირაკლი დამგუბავ შენგან. ხო, იმაზე გავახსენა, ვერა ბრეჟნევაზე. ხო. ალა პუგაჩოვას გმარიც ვიყავი მე. ხო? რომელი? ყველა გახსოვს, მაგენი შენ? იმაზე. რომელი? ა, გალკინსა და კირკოლოვს შორის ვიყავი კალე. იმერე. ოთხი დღეს. ის გვითხარი ეხაში. პროექტებში თუ იღებ მონაწილეობას? Русский voice. Voice, რუსულ voice. მე შემოგიბრუნდნენ ვინმე? Goles. შემოგიბრუნდა ვინმე? კი არ შემოვრდნენ, გამომეკიდნენ. გამომეკიდნენ. არა, არა. აი რა, რამე კურიოს ხომ ვერ გაიხსენებ. ო, კურიოს როგორ არ გავიხსენებ, კაცო? სხვარი ჭამის ტყეში ვართ მე და myself, Boris myself. Boris myself. მე სხვარი ჭამის ტყეში ვართ, ირაკლი, მაგრამ არა, ეს კურიოზი, იმიტომ რომ ORT-ზე მოყვა გუშინ წინ თვითონ მაგარი ისტორია და აღარ იქნება ხალხ სასაცილებლად. სხვათა შორის კურიოზები და ბევრია. ცი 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 სიაჩა ძევიცო, ძევიერესტო პიატ ლეთ. აა, ნიტო პეტერბურგ, ნიტო ომსკი აბლესტ. იაი, ბიჭვაი, ხოგებულობ ხალხო ახლა რაღაცა. არა, ვერ გებულობ. იაი, ვალერი გაზმანავ. იყო არ გინდა ქართულად პიანკა გვაქვს, მე და ვალერი გაზმანოს. პიანკა ბიჭო, მირა, პიანკაზე გამახსენდა. ი ბიანკა გამაცანე. სტატაშორის რუსული რო გამოვანათე. ეთქვა რა, ხმალ ხმით ახა მე ლეონტიევი მჯობია. მაგრამ მე სახე მქონდა. ამას ზოგადად ვიცერი, მე. იაცინოში და ამას ზოგადად აბზონმა თქვა, აბზონმა მაგსოვს, აბზონად და ეგეთი ფრაზა ხა მოწერილი მაქვს აგერ, იმიტომ რომ იმდენი ფრაზებია ჩემზე ირაკ. მაცად ეგა ზემილად კი აბზონმა თქვა. მიმართ ეს. კრასნი პლაშაძე, მიმართ აბზონ. ეგეთი რაღაც შოუ ბიზნეს ეს ადნო იმია. იმო ვсе знают это химия, ясно? აბარა ვერ გინდა. აბარა ვერ გინდა ირაკ. აბა გარგაცანდებოდე. აბა. გუტილინი და ბოლოს სანამ გავალ დღეს არის უსაყვარლესი და უნიჭიერესი კაცის გიორგი გაბუნიას დაბადების დღე. აბაჩო მეგობრებო, რა დამეხმარები რაში გაძლევ ფულს დაუშვი რაღაცა რა ლამაზი დღეა რა ლამაზი დღეა მადლობ. სხვათა შორის პირველ რიგში უღმესი მადლობა ყველას მოლოცვისთვის, მაგრამ აი აქეთ როვისმენდი ჯიმის სიმღერას საერთოდ არ მიხაროდა რომ დაბადების დღე მქონდა, ისე მღეროდა და აქეთ როვისმენდი უკვე კარგი იყო, ხვდები? ეს ნამღერი.
ხოდა, ნუ თქვენზე ხო ისეთ მეტია საერთოდ საუბარი. ირაკლი, რა სიტყვი ხამ ადამიანზე შენ? ძალიან მაგარია. ჩემ ცხოვრება გაიყო ორ ნაწილად. ჯიმი როგორ მოვიდა ახალი ახალი ეტაპი დაიწყო ცხოვრების, ხო? კიდევ ერთხელ ამბობ რომ შენ დაბრუნდი საქართველოში, ჩვენს გვერდით ხარ და დარწმუნებული ვარ წინ ბევრი კარგი და მაგარი საქმე გელის. ამინ. ჩვენ კი შენს გვერდით გვიგულე როგორ ცხოვრობთ. დიდი მადლობა. ქელა, მიიღეს თუ